ყველაზე კალორიულ ტოპ 6 პროდუქტს ჩამოგითვლი, რომლის მიღების შემდეგაც წონაში ისე მოიმატებ, ვერც კი შეამჩნევ. მაშ ასე, მეექვსე ადგილი, მდნარი ყველი. თუ ფიქრობ, რომ ის უბრალოდ მსუბუქი ყველია, ძალიან ცდები. 400 კალორია 100 გრამზე. ის არის ცხიმი არომატიზატორებითა და საღებავებით. მეხუთე ადგილი, გრანოლა, 500 კალორია 100 გრამზე. ის ნამდვილი შაქრის ბომბია კანცეროგენებითა და ტრანსცხიმებით. მეოთხე ადგილი, შებოლილი ძეხვი, ის ანგრევს თქვენს ჯანმრთელობას. 550 კალორია 100 გრამზე. მესამე ადგილი, ჩიფსები, 570 კალორია 100 გრამზე. მთლიანი შეფუთვა კი 900 კალორიამდეა. ის სუფთა ტრანსცხიმებია და თქვენი სისხლძარღვების ჯანმრთელობას ძალიან ვნებს. მეორე ადგილი, არაქისის კარაქი, 600 კალორია 100 გრამზე. თუ შაქარი აქვს დამატებული, კიდევ უფრო მაღალკალორიულია. პირველი ადგილი, მაიონეზი, 680 კალორია 100 გრამზე. ეს პროდუქტი წელის გარშემოწერილობის მკვლელია. გარდა იმისა, რომ ასეთი პროდუქტის მიღების დროს წონაში იმატებ, ასევე გაწუხებს გაზები, შებერილობა, კუჭნაწლავის პრობლემები, რაც იმის ნიშანია, რომ თქვენი ორგანიზმი ამდენ ტრანსხიმებს ვერ უმკლავდება. დროა კვება გამოასწორო. თუ გაინტერესებს მეტი სასარგებლო ინფორმაცია სწორი კვების შესახებ, ჩემი გვერდის გამოწერა არ დაკავიწყეს, ხოლო თუ წონის დაკლება გჭირდება, ინდივიდუალურ კონსულტაციაზე ჩასაწერად მომწერეთ პირად შეტყობინებაში ტელეფონის ნომერი. მე აუცილებლად დაგიკავშირდებით და დაგეხმარებით.